მოგესალმებით. ალბათ თქვენ შეამჩნევთ, რომ ბოლო პერიოდში სოციალურ ქსელებში ძალიან ხშირად აგდებს სამშენებლო კომპანიების რეკლამებს რა. ხო და ეგ იმას ნიშნავს, რომ ძალიან დიდ კრიზისშია მე მგონი უკვე ჩვენი სამშენებლო ბიზნესი საქართველოში. საიდან გამომაქვს ეს დასკვნა? ეს დასკვნა იქიდან გამომაქვს, ჩემო მეგობრებო, რომ ცნობილი სახეებით განა და გინდა ცხოვრება ორთაჭალის ცენტრში, გინდა ორთაჭალის ტურფას ხაწვებზე მოელამუნო, არველაძეებით დაწყებული, ეხლა უძერსკეს ინფლუენსერებით დამთავრებული, მოკლედ ყველა ჩაილჩობს და გვტენის ეს შუა ქალაქის დათო ბარბაქაძე. მოკლედ ყველა რა არ მინდა ვინმე გამომრჩეს, მერე ეწყინება და წერილს დაიწყებენ თავიანთი სენტიმენტალური ლატენტიზმით, ხო და ანუ დასკვნა ერთადერთია რა. კუკისკენ მიდის ზოგადად ქვეყნის სამშენებლო ბიზნესის 20 ლიტრიანი კოკაკოლების ყველაფრის საქმე. ამიტომ მეგობრებო, ორი გზა გაქვთ. პირველი, მოხიოთ, აიკრათ თქვენი გუდანაბად და მოხიოთ ქვეყნიდან, აწდამალად ის დაუკვუნთი უკუნისამდე. და მეორე გზა, გახდეთ თავზე ხელაღებულები. ჩაიდინოთ სიგიჟეები, მაგრამ ცუდად დაამთავრებთ. და მესამე გზა შვიდია, წყნარია. ყველას ჯობია ჩემი აზრით. მესამე გზა არის უფლის გზა. ვერც ერთი პოლიტიკოსი, ვერც ერთი საზოგადო მოღვაწე და ინფლუენსერი ვერ დაგილაგებთ ცხოვრებაში ვერაფერს. პირიქით, ეგენი მოწოდებულები არიან იმისთვის, რომ აგირიონ ცხოვრება. დაგაჯენ, რომ შენ უბედური ხარ, შენ არასწორად ცხოვრობ, შენ რაღაცას ისე ვერ აკეთებ და მოდი მე გასწავლი, დაგატრენინგებ. აი ეს კაცმანები, შმაცმანები, მოგშა ფეიქრები და ვიღაც ჯადოები, მოკლედ რა. ეს ტიპები, რომლებიც ვითომ სულიერად განგწმენდნენ, არიან ჩვეულებრივი შარლატანი ჭუჭუკელები. დაუკვირდით მათი საუბრის ტონს, მათში ბუნებრივი არაფერია. მათი ყველა სიტყვა არის ხელოვნური, წინასწარ კარგად დაგეგმილი, მარკეტინგულად გათვლილი. ისეთ ადამიანებზე, ვისაც ფული აქვს, ვისაც ფული არ აქვს, წავა და ისესხებს და მოვა მერე კაცმანებთან, ხო და შეეშვთა მოაზრო პოდკასტების ყურებას, შეეშვთა მოაზრო ადამიანებისთვის დაჯერებას და იცხოვრეთ ყოველდღიური ცხოვრებით, მიწიერად. მიწაზე ვცხოვრობთ, დედამიწაზე ვცხოვრობთ და ვიცხოვროთ მიწიერად. არ გვინდა ილუზიების შექმნა რა. ერთადერთი, ვინც შეიძლება რამეში გვიშველოს და დაგვეხმაროს, არის ღმერთი. და კი, ის აუცილებლად დაგვეხმარება. მთავარია სწორად მოვიქცეთ, საკუთარ სინდისთან ვიყოთ მართალი და უფალი ამას დაგვიფასებს. გაჭირვებაც იქნება, ტანჯვაც იქნება, მაგრამ სიყვარულით ყველაფერს გადავიტანთ ადამიანებო რა. ნუ იტარდებთ ისეთ რაღაცეებზე, რაც არაფერს არ გიწყვიტავთ რა და უფლის გარეშე ზოგადად ცხოვრება ერთი დიდი სისულელე და უაზრობაა რა და ნიჰილიზმში რო არ გადავარდე ადამიანი და ეგზისტენციალური კრიზისი რომ არ დაგეწყოს, ამიტომ უნდა იყო მორწმუნე, ამიტომ უნდა მიიღო იესო ქრისტე შენს გულში და ბევრად უკეთესი იქნება შენი ცხოვრება რა. დამიჯერე. აბა გადაშალე სახარება და წაიკითხე. რა იცი რა წერია? იქნება ახალ ცხოვრებას ეცნობი. იქნება ახალ რაღაცეებს აღმოაჩენ. რა იცი? შენ ხომ ეს არასოდეს გაგიკეთებია. გულით ქენი ოღონდ ეს ყველაფერი. მოვალეობის მოხდის მიზნით ნუ გააკეთებ ამას. ეცადე რომ ქრისტე შენს გულში შეუშვა. გაიაზრე ყველა სიტყვა. დამიჯერე. აბა წარმატებებს გისურვებ, სულიერ სიმშვიდეს და უფალი ჩვენი იესო ქრისტეს
განუწყვეტელ მფარველობას, ბედნიერად.